მოდით ვუპარულებთ. მას იმდენი აქვს უკვე რა გადასარგავი. ესე რა თქმა უნდა არ გვეყოფა. შეხედეთ აქ როგორ მივალ არ ვიცი. ესენიც შრება აქ და თან ვშნით. აი მოვრწყე მეორეჯერ ამოვიტანე. აქ სულ სიმინდები შრება, ვშნით, ვარჩევთ დაბლაც, ვშნით და ზებითაც. ესეთი ამბები, წავედით აბა. დინა მშვიდობისა ჩემო კარგებო, როგორ ხართ? აბა ავიდუღო ეხლა უნდა. აი ნახეთ რა ცოტა. მოვაასწრო ნალევა დღეს. მოვასწრო დღეს. ნო, ხამათი ავდებ ისევ. მოსწრებაზეა აბა. ესე. კოფი, კოფი. არის მოსწრებაზე, იმიტომ რომ დამთავრდა. სასწრაფოდ გვჭირდება ახალი. მეტად სიცხეა ახლა. აი რათ მიგებს ერთი აგი, არც ვჯანვარ. ასე. ასე მოვჯდი ეხლა. ნუ, რა გაუკეთა? პირებზე შევუბრაზა. ნახეთ რა დისი არ ყავს. იქ იქნებოდა კაკალთან დაჯდომა, მაგრამ იქაც მზეა ახლა საშინი. ნელიო. შინელი.. რა გამოგაჩინო, კიდე შენ გამოჩინო, არ გიყვარს. არის მზე მანათებს ერთი ამაზე მინდა წავიშაკარო ამ ადგილას. ზადი გამოშრეს ერთი და ჩადგეს. რა გინდა შენ დალოცული? ასე. ისინი გამოიშრეს აი ამითა და ასე. ისე მწყავს, რომ გეწიეკა და იქით ვიღჩობი. ან შუქი რო არ მიყავდეს მზის შუქ მართლა დამაღჩო კიდე. აბა როგორ ხართ რა შვიდით? აი მე ევზი წავისვი თითოეულ ელემენტზე, რომ ის ადგილი გამომიშრეს და ჩადგეს. გამიქრეს გამონახეს. იგე რა უტკინია გოგოს კვირი. წაქცეულა? რა ვიცი. რომ რო ჩვენებიათ. ეშმაკებია ძალიან და იმიდან. და ან დილას კიდე მაგრაცია. მე და ამ კატას ღამის იყო დაწყებული რომ მომივიდა. რაღაც მოასხდა ფანჯარას რა მეთქი კატა ვწი კატა იყო. და მაშინ მიმეცეჭ, მერე გაჩერდა და აუ კიდე კბენა იცით იძე? ახლა აღარ იცი რომ მიმაშვებოდი კბე მიმოდიოდა საკბენად. რაო, ლაო სულელო. აი მანქანი რო დაუდო პატარა შეხედე, შეხედე. ადრე ერთად დავთვალე იყო, ახლა მაფერები ერთავს, არ კბენა არ შეიძლება. აი, გამოჩდი. მოდი გამოჩდი გოგო. აი, მე ღრუტუნი დაიწყო. სათამაშოდ იწევს კიდე. სულელი, სულელი. გადი იქ, გადი. გადი ახლა. გადი დაიყრება ქანები თუ წადი. წადი გარეთ. წადი. წადი იქით. ვიცი რა მე არ რამდენჯერ მივცდებ? აი, წეღან არ მივეცი იქათ მე მან წაართვა ჩუვარ და დაყლე, დაწნარდეს იქ მე. მეცი ახლა კიდე. ასე. გადი ახლა იქეთ. არ გინდა იგი ხო? იყავ. ჭაძი იწუნეს პური უნდა. გადი იქით ჩხავანა ხარ შენ. შენ სავე ჩხავანა კატანი არ მყოლია. მე მას კი ვერ დატოვებ. მაგიდაზე ისე ვარ რომ მე. ფეჩსაც არ ეგუება ესეთ კატას. რა გინდა? წადი აქედან. აა, შემოგვეკედლა აქ. ჩხავანა კატა თავს ჯერ დაიჭერშო, ტყუილად ჩხავი ჭარ. ნამას დედამისიც მოყვება კიდე, მაგრამ იგი ასე არ ამოშინაურებული, საჭმელად მოდის და მიყვეს. მისნაირია ზუსტად შეფერილობით. საყვარელი უყვარს. გოგო, წადი აქედა. მე ვერ ბედავს დიდია ძალიან. იმიტომ. გადი ახლა. უყური ერთია. ისწავლე შენ წესები, წესიერად უნდა მოიქცე. მიჩვეული არ ხარ არც მოფერებას, არც არაფერი, ველური ხარ. ველური, რა სულ თამაში გონია ყველაფერი. წადი, წადი, გოგო დეიყრება ბეწვი, არ დამიყარო. კაია ესე კატა მისიწროო. ლაო, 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 ძულელო მოფერებაში არ ხარ მიჩვეული სითბოს. ველურად ხარ გაზდი. ჰა, გადი ახლა ჩქარა. გადი. რა გიტე მაგიდაზე შეგუსტები შენ? დედა ფანჯარას ხო ვერ გააღებ, არადა დამცხადე ვიხრჩვი. წადი ახლა. წადი. მოდი აქეთ, აი დავკეტო. გადი. წადი ფიშა. წადი აბა. წადი და მოქცე. გადი, გოგო, იქი. დედო, ამა ხომ მომგლა. აგე რა, დაგიდე მე შენ საჭმელი. წადი, წადი გარეთ ჭამე. გარეთ ჭამე, გარეთ. აი მე თავზე გადასაკრავი მაქვს ერთი მოსაქსო, ვიგინი გავრეცხოვდა დღეს სარეცხი. ასეთი მინდა ისევლე. აი თავიდან კაი მყარი იყო, მაგრამ ახლა ნაკსულ მოგეიწია. ასეც სულ დაწყებული მაქვს, მაგრამ აი ძალიან დიდი გიწელა ახლა. მუშინ კიდე საღამოს დავტეხი გარეთ კაკალთან ჯეგი თხილი. მერე საღამოს მოვხალე ცოტა, რაც გაძვრა ქერქი გავაცალე. იმას ავაცვი. 1.14 ცალი მაქვს გაცმული, ოღონდ პატარა ზომისას ვაკეთებ ახლა. 1.5 მინდა კიდე რო გამომივიდეს, 20 მაინც რო გავაკეთო რთულ ჩხელა. თხილი არ ვარ გაკიდე ცარიელი ნაჭუჭია და წვრილი თხილები. მაინდა-მაინც სახარბილო თხილი არ მაქვს. ვაიმე რა დეიჭირა ბაყაყები? ახლა ბაყაყი უნდა გაყიდოს ეტყობა. ნეიცა იყოს. ვიზა ეგ იქნება. არა, ნელა. არგა მაი არ ქონდა ნაყურები ბაყაყს რო იჭერ. ვაიმე არაფერ ყველაფერს ჭამენ, სულ ხის ფესვებს იღებენ კიდე. ახლა გუშინ ვნახე რაღაცა ხალხური მედიცინა მქონდა, მქონია მოწერილი, აღარ მახსოვს რაზე იყო, იმაში იყო. ჯანჯაფირი უნდა. იგივე კოჭა. ჩახეხილი. ზოგი რამე ამართლებს. ხალხური მედიცინა ხშირად ამართლებს. ვაიმე ეს ვინ არის ხა? იმაში ცხოვრობს. ხიდის ქვეშ. აი სულ ღარიბ მოსახკარო. იმას იმდენი რაღაცა ქონდა თავისი შემოსავალი და ყიდდა და. ამას არაფერი იქ ეტყობა. მე ხიდის ქვეშ რო დავწვევ დასაძინებლად ხო გამისკდა გული კი არა, სხვის მიტოვებულ სახლს რო გავათილო ღამე. დიდ სახლებს ვერ ვიტან, ჩემ სახლში შემეშინდება ღამე. ერთ სახლი რაღაცა გახმაურდეს, გაცუნდეს, გული გამისკდება კიდევ. ვერც სხვისაში გავათებ ღამე და ვერც მეშინია. შიში არა ვარ ღამე მეშინია, სიბნელიც მეშინია. ირზა გამოწერილი თემოდან, რაღაცა ტანსაცმელი. ორი ზედა მონაჩაღა უდიდეს მქონე. მაგრამ ის ჩამოვა. წამოსულია უკვე. ნახოთ. ნახოთ. მე ვერ აგვიძახ საუბრობ თუ რა იქ. ვერ არ გააღვიძა, გავს მე მგონი იქნა არ შეეხო. აი რაღაცა დადგმულს გავს ისეა გადაღებული. ნახვები რო ქონდეს საკუთარ. ქალაქის მერმა რაღაცა. აი მე ხო კიდე ახლა გამახსენდა არ დამავიწყდეს მონეტიზაცია ჩამრთვია, არ ვიცოდი, ისე გამიხარდა. ისე გამიხარდა, რომ უკვე აღარც მივიწყებული მქონდა, აღარც ვფიქრობდი მაგაზე საერთოდ. ალბათ არც ჩაერთვება თავისით, რაც ჩართავს მეთქი. თუ განახლდებოდა აღარ მეგონა. აი მე საჩუქარივით გამომიგზავნო სამყარომ, ისე გამიხარდა, ისე გამიხარდა, თან კომენტარმაც მიქცია ყურადღება, კი არ შევამოწმებდი საერთოდ, დამიწერა ერთმა ადამიანმა, მაყურებელმა, რეკლამები ჩაერთოო და აი მე რა რეკლამები ჩაერთო, მათზე უფრო ბევრი გადაიღეო და ნახე ერთგან ორგან არაფერი რეკლამა არ არის რა, ვიფიქრე რა ხდება თუ აბა სად ნახავ მეთქი და მერე გადავედი იქ, ნახე მონეტიზაციის იმას მიჩვენებდა. ჩართულა, ძალიან გამიხარდა. ძალიან, ძალიან. ეხა გოშინას დაფნის ჩაი დავლიე, მაგრამ თან კარგად მოქმედებს, ვგრძნობ, რომ აი დაფნა, მაგრამ გაცივების მხრივ მაინც რაღაცა გაცივებული ვდგები მაინც სულ ზედ. ისე რაღაცა შინაგანად თითქოს კარგად მოქმედებს დაფნის ნაყინი. არა, გაციებულზეა კაიო და მე გაცივებული ვდგები არა ყველა დილას. დღეს უფრო გაცივებული ვდგები, ყელიც გამოხრაკული მქონდა. შენ სიგრილეს ვერ იცი. რა სიგრილე გაქვს, მშვენიერი იგი იყო, თაღში თქო, რა სიგრილე იყო. მე ფეჩი არ ჩამიქრია გვიანობამდე ვიყავით და მე სანამ ვარ ვუკეთებ ხოლმე რა. ეს გათენების უფრო მეტი ცივია სიგრილე. ცხვირი მომძლავ მოდის და მიმექავება. ცივი არ იყო. ახლა მაინდა მთელი ღამე კარში არ დავდივარ და გარეთ არ დავდივარ. ხო და რა ვიცი მე. მაინც გაცივებული ვარ სულ. ისე ცუდი გრი ახლა გუშინ ნახე იმაში. საინფორმაციო ის პატარა ისიდო რაღაცა მონაკვეთი იდება ხოლმე იმაში ნაწყვეტები და რაღაცა ვირუსებიაო რამდენიმე სახის. ძალიან ცუდი ვირუსებია მოდებული, ერთიაო კორონას შტამბიდან ერთიაო. დანარჩენი სხვადასხვა ყოფილა. ძლიერი ვირუსებიაო. ხო და ეს მუნი კიდე მთელ საქართველოშია მოდებული. ვითომ ახლა ხალხს აიმედებენ, გუშინ იყო დადებული 18 ობიექტზეა თბილისში, სკოლებსა და ბაღებში მუნი დაფიქსირებული. ხო და თან საშიში არ არისო. არა უჭირს, მერეო ადვილად რჩებაო, ქონია სისხლიანი ქავილი. მაი იგია მუნია თუ ბღერი? რა ვიცი, ორივეს ეძახიან და იგებ ახლა ბღერი რომელია და მუნი რომელია. ვიცი რამეა? მაიო რა საშიშიაო, მაგის მალამოებიაო ექიმმა თქვა, გამოვიდა 1000-ნაირიო და რატომ უნდა დაგირჩეს საქმე მალამოების წასასმენად და სამკურნალოდ. იქნება იმის ფულიც არ აქვს ადამიანს რო იყიდოს. ა? აქ ბავშვს მართია მუნი სკოლაში. დეზინფექციაც არ შველის. ერთი თვე უნდა ჩაატარონ კარანტინი, სკოლები და ბაღები და სულ შეიწამლოს უნდა თუ რა ვიცი მე რაც ჩატარდეს ისეთი. ხო და მერე ისქნა. ყველგან არის მოდებული. შარშან მარტო თბილისის სკოლაში დაფიქსირდა. მუნი ახლა მთელ საქართველოში. სად ხარ დაცული? მაღაზიაში, ავტობუსში, არცად არ ხარ დაცული. მუნიანი ხალხი ჩამევიდა. და იმის წინ მახსოვს, შარშანა და შარშან წინ ზაფხულში მახსოვს, ზუსტად თურქეთში თქვენ რომ მუნი დაფიქსირდა. აი იქიდან იქნება შემოსული. მაღაზიებში ხალხი ყიდულობს და ასე თქვენ რომ. მტაცნაცმელებს იცვლიანო, სინჯულობენო, მერე ხო კიდებენ მისი ზომა არ არის, ის არ არის და დაფიქსირდა იქ მუნი. მაქედან შემოდის აი მუნი და უბედურება კიდე. აი თურქებით კიდე გავსებულია საქართველო. აი ლანძღავენ ძველ დროს. არაფერს არ შემოუხობენ. ხო და ჩვენთან არ იყო მაშინ რა, იმის მერე თბილისში დაფიქსირდა მეორე წელი და ძახვა მთელ საქართველოში. და ამ ბევრგან არის. მუნი რა იყო და ზედმეტი რამე რა იყო არ ვიცოდი. მახსოვს ზუსტად ასე იყო. ახლა ყველაფერი. ე შემოსულ ხალხს მოაქვს აი მუნი და უბედურება, ისე არ გაჩნდება ხა. აი გადამდებია მერე. ძალიან ადვილადაც გადავა, ვითომ ძალიან მჭიდრო კავშირი და ის უნდა გქონდეს, არაფერიც ხელად გადავა ხელის იმაზე რომ მოკიდებ და იმით ვინმე დაждდება ავტობუსში შენც ხელში ავლებ იმას და გადმოგივა. მერე ბავშვ რო დაემართებაო, მთელმა ოჯახმა უნდა ემკურნალოს. მარტო ბავშვის მკურნალობა არ შველის. მთელმა ოჯახმა უნდა ისვას და იქ იქნას. ხო და საცოდაო ხალხო პურის ყიდვის საშუალებაც აღარ გექნება. ისედაც ხო და იყიდია ამდენი წამლები და მაზები და იქენი. აქ იკავებენ ჩემსავით ბევრი თავს ბავშვი სკოლაში გაშვებაზე. მე ახლა რომ უთხრა მაგალითად მას თუ არ უნდა არ დამიჯერებს მაინც წავა. თან გაცივებულიც არის. თან მაგისაც არიდებს თავს ხო და რა ვიცი მე სხვები არ დადიან და ვითომ ჩემთვის თქვა ისო რას ქვიაო არ წამოვაო უნდა იაროს. კი იაროს, მაგრამ მერე თვითონ მიშველის რო რამე იყოს, გადმოგვედოს. მერე სხვანაირად დაიწყებენ ლაპარაკს, სხვა სტილს დააწარმოებენ და შეურაცხყოფას მიაყენებენ. ის არა აქვთ კულტურა ზოგიერთ მასწავლებელს. არც ესე საუბრის კულტურა აქვთ და არც შეგნების. ძველი კომუნისტური იგია ჩანარჩენი. ვერ გამოასწორებს მას ერთ ხალხს ვერც რეჟიმი და ვერაფერი. და კომუნისტობის დრო არაფერ შუაში არა, მე მაშინ იყო ასეთი მასწავლებლები, იქიდან რო არ გინ ერთეულები შემორჩენილი და მაინც თავისას აწვებიან, თავისებურად არიან. ჩვენ დროს იცოდე კიდე კაი მაგრა ლახავდნენ ბაღნებს. როგორ ამცირებდნენ, არ გახსოვს? სკოლაში რო დაიგვიანებდა კიდე რა დღეში აგდებდა. ერთ ადამიანს არ გახსოვს მასწავლებელი და რო ვერ შედიოდა და ბღაოდა კარებთან, შიშით. აბა ახლა კომუნისტური ქვია მაინც იმ დროის მოყოლებული მასწავლებლებია. დღეს ის მასწავლებელები. ვითომ რაღაცა დრო რომ შეცვალა ვიფიქრე, მერე იყო შენ სააკაშვილის დროზე შემოვიდა რომ ბავშვს არ უნდა მიაყენო შეურაცხყოფა, ახლა იმ დონის არ უნდა მიაყენო, მაგრამ არც ბავშვმა არ უნდა დააჯიძეს ვინმეს თავზე და მასწავლებელზე წინ ახლა ბევრ რამეში არ უნდა იდგეს, მაგრამ ორივე მხარეს მართებს ის შეგნება, კულტურა და ზრდილობა. მაგრამ მაშინ ნეტარი იცოდნენ კიდე. თუ დაიგვიანებდა ვერ შედიოდა ზოგი მაშინ. მერე გაკვეთილს გარეთ ბღაოდა. და მერე შემოვიდა იმის დროზე, რომ არ შეიძლებოდა ბავშვის დამცირება, ბავშვს თავისუფლები ქონდა ასე ისე. ვითომ რაღაცა ვიფიქრე, რა შეცვალა იქ ხალხმა, მე ასეთი არ ყოფილა შეიცვალენ მეთქი, მაგრამ მერე მაინც აღმოვაჩინე, რომ ის იძულებული იყვნენ ასე მოქცეული იყო ერთი ორი მასწავლებელი თურე არ იყვნენ შეცვლილები საერთოდ. ადამიანს რა შეცვლის, როგორიც ხარ, ისეთი ხარ. ამპარტავანი თუა კი ამპარტავანი. მასწავლებელი სულ სხვანაირი უნდა იყოს, ერთეულებს ეხება, რა თქმა უნდა, ყველას არ ეხება, მაგრამ მაინც არიან ის შემორჩენილი როა. და ბუნებაში რაცა აქვს ადამიანს ისეთი რჩება ბოლომდე ვერ ცვლის ვერაფერი. ლახავდნენ კიდევაც და რა ვიცი. რაღაცებში სიმკაცრე უნდა, მაგრამ გალახვა ნამიტარია. გახსოვს იქ გოგო რომ ნაღეთ საავადმყოფოში თავზე რო ქონდა ოპერაცია გაკეთებული, მასწავლებელმა ფარგალი რო ესროლა. ზუსტად. მეა ჩემ და არ უსრულიაო მოსწავლეს ესრულა რკინის ფარგალი თურმე გაბრაზებულზე და ამ გოგოს მოხვდა თავში. წარმოიდგინეთ ახლა რო არ მოკლა ეგ რუსი იყო და გამექცა მაინც. ხო და სხივებს იკეთებდა ეგ და მერე გავიდა დრო გოგოს თავის ტკივილები დაიწყო თავში გაჩენია რაღაცა. სწავლობდა იქით და ეგეთ ვერ მიხვდა რა ხდებოდა. თავი ეგონა ჩვეულებრივ ტკიოდა ტკიოდა და მერე ასე დარჩა რომ თავს დაურჩა ოპერაცია გაკეთება თავში გაუჩნდა დაშიშილობი და იგი წარმონადგა. მასწავლებელმა გაბრაზებულზე მოსწავლეს ესრულა რკინის ფარგალი და შემთხვევით მოხვდა სხვა მოსწავლეს. ასეთი რამე ადრე რამდენი ხდებოდა კი. ჩემ დროსაც იყო პირდაპირ ცარცს გაუწვილებდნენ გაკვეთილ წვერზე. საღაზავით ხელებში ისე ჩაგარტყამდნენ რომ. დედა ერთი ფიზიკის გაკვეთილზე მასწავლებელმა ისე გალახა. სხვა ხალხი ღინებდა გაკვეთილზე ჩვენსოგან გოგოები ორ-ორი ხო ვიჯექით წყვილად და მე და ჩემი კლასელი წინა ერთად ვიჯექით და ის ეგონა რომ ის ღინებდა, იმის უკან ის იყო. ხო და იმან არ დაასმინა არაფრის დიდებით, ის მწარედ ცემა, აი გამოიყვანა ტაფასთან და სულ სახეში ურტყა და თმები დააგლიჯა. გაკვეთილზე ვიტან ხარ რომ იღიღინოო. თუ შენ არ იყავი, აბა თქვიო ვინ იყოო და არ თქვა არაფრის დიდებით. იმან კიდე გაისუსა, ენა არ მოიყო და გაკვეთილის მერე იგი მადლობას არ უთქვია იმისთვის. ხო იცოდა რომ არ დაასმინა თვითონ იყო არა და. ხო და ისქნა. გასუსული იყო გაცქმაბული. ხო ისე მწარედ გალახა, ისე მწარედ რომ რა ვიცი. ხო და რატო არ თქვი მეთქი მე ვუთხარ რა, გალახი თან რატო არ თქვი რომ შენ არ იყავი და ის იყო მეთქი, უნდა გეთქვა მეთქი, იმიტომ რომ ეგ გოგო იყო ძალიან ფარტამანი და სულ რაღაცას ზევიდან იყურებოდა. არ დაასმინა, მაგრამ მადლობაც არ უთქვია, სულ განმოუხედავად წავიდა. ასეთი რამდენი შემთხვევა. აი მე კიდევ კაი არასდროს არ გულახდება. ერთი იმისთვის მომხვდა სახაზავი ხელებში, რომ მე იგი იმ დღეს გავაცდინე სკოლა, თურმე ჩვენ კლასს კიდე გავკეთებია შატალო, ხო და გინდა თუ არა შენც იყავიო სკოლა არ გაგისცენიაო. აქედან ერთად და შენც გეიპარეო და წაიგო. გაკვეთილებს ხო ტოვე მე შატალოზე. ხო და ყველა ჩაგვარიგეს სამასწავლებელში და მასწავლებელმა ყველას სათაოდ ხელებში ჩაგვრცხო იგი სახაზავი ჩემზე არ დაიმჯერე, რომ სიმართლეს ვამბობდი, გინდა თუ არა შენც იყავიო. არა და საერთოდ არ ყოფილვარ გაბაცდინე იმ დღეს შემთხვევით სკოლა სულ არ ვიცოდი და აქედან წასვლა შატალოზე მთელი კლასი. მეც მოხვდა სახაზავი მეორე დღეს კი მივედიდებული. ვაიმე რამდენი ასეთი კიდე. იყო მასწავლებლები ერთი ორი ძალიან გვიშინოდა კიდე იმას და გაკვეთილი უნდა გვცოდნო და აუცილებლად გვაკანკალებდა, შემოგვარ არ გამოგვყვესო, მეორემ გალახვა იცოდა, იმან არ გაგვლახოს. ვაიმე რა დღეში ვიყავით. ქრთამსაც კარგად იღებდნენ ზოგიერთები. ერთი სხვა კლასში იყო იმან არ ქონდა არაფერი და რა ვიცი მე სიმწეთ რაღაცა პადარკები იყიდნენ იქით აქეთ რომ საშემოდგომო არ გამოყოლოდა და მაინც გამოაყოლა იმ მასწავლებელმა. არაფერი არ დაუფასა. თან იგი კურდღლები მყავსო სახლშიო ბინებში ვცხოვრობ ხო და სახლიდან კურდღლის საჭმელს უზიდავდა მთელი ზამთარი. ასე ორი სუმკებით მოქონდა მასწავლებლისა. ხო და ერთხელ არ გაითვალისწინა რომ ამაში შეყავათი გაეკეთებია ამ ბავშვის და მაინც გამოაყოლა საშემოდგომო. არაფერში არ დაუზოგია. გადარეული იყო, არაფერი არ ქონდა და კიდე მასწავლებელს უპატიჟს სცემდა და ერთხელ არ დაუნახა. არაფერში არ გაითვალისწინა. იმასაც ესწავლა რა იყო ახლა კაცი წეეკითხა წინ. არა საშემოდგომო რო არ გამოყოლოდა გამოცდაზე. იმიტომ მთელი წელი ამარაგებდა მგონია და ადამიანს რაღაცა რო უჭირს ერთ რაღაცაში ხომ შეცხვე უნდა ისქნა. გაითვალისწინო ბავშვი დაუდგე გვერდში, მაგრამ მაშინ არ იყვნენ ასეთი. დიდათ არა. ახლა უფრო არიან ახალგაზრდა და ახალი წამოსული მასწავლებლები, უფრო სხვა ხედვა აქვთ და სხვანაირად უფრო კარგად უდგებიან ბავშვებს. უფრო მეგობრულად უნდა იყო გაითვალისწინო, მაშინ კი ახლა ძალიან ბევრი ბავშვები ვიყავით და ალბათ ერთს მაინცდამაინც ვერ უძღვებდნენ დროს. რომ რაღაც უკეთესად ესწავლა. რას ისწავლიდა? თუ მაგალითად მასწავლებლის გეშინია, რაღაცა ასე ხარ და ისე ხარ და დაძაბული ხარ, მერე რომც ისწავლო გაკვეთილი შეიძლება დაიბნე და ვერ მოყვე. იმიტომ რომ სულ რაღაცა შიში გაქვს და რაღაცა გაქვს, რაღაც ასე ფიქრობ, სულ იმაზე ხარ. რა იყო შენ? გოგო, რა იყო რა მოფელება ის რო ის მიეჩვი, სულ ელო. მე ჩემ კატებს სულ ვეფერე მოდი თეთრ აქ არის იწვენ ხოლმე და კრუტუნებ. ვაიმე ისეთი კაი კატები მყავდა ყოველთვის. სულ თაგვზე ნადირობდნენ საჭმელს ნაკლებად ჭამდნენ. სულ თაგვზე ნადირობდნენ, შემომიდოდნენ მერე შუაღამემდე იწვენ აქ დაგორგოლებულები დივანზე ფეჩთან. ხო და რომ მოუნდებოდათ მერე რომ გავიდოდნენ გარეთ, გავიდოდნენ ვსიო, დილამდე არ შემოვიდოდნენ სახლში კატები. არც მაგიდაზე აძვრებოდნენ, არც არაფერი. პატიოსანი ზრდილობიანი კატები მყავდა მე. ესეთი კი არ იყვნენ, ჩხავანები. მაგიდაზე არაფრით არ ევიდოდნენ, იმიტომ რომ თაგვს ჭამდნენ და არ შიოდათ. რაო? ბეწვი არ დავიყარო, გადი აქედან. შენ გენდობა კაცი, ყველი მომპარა ერთი. გადააძრო დახურული თავზე და არ ყოფილა მყარად დახურული, გადააძრო ასე თავი და არ სტაცა პირი და წაიღო ის ერთი ნაჭერი. ხო და მარილიანი იყო, ვერ შეჭამა ბოლომდე წავიდა, იმდენი წყალი სულ. გადი აქედან. გადი გოგო აქედან. რა დაგარქვა შენ? ჰა? მოცილდი აქედან. იმდენზე ვარ ვაიმე ნახევარი საათი გამყარა. და მეტი. წავიდეთ ახლა გარეთ. მე მიმდენ წიწაკებია სახლში. იმას ახლა სანამ არ გაფუჭებთ, მოსაკრეფია წითლები. მოკრიფოთ მეთქი, არ შვება. ამასობაში გაწვიმდება კიდე. ბულგარულებიც მაქვს, მწვანე ბულგარულები სახლში, მე საჭმელს ვაკეთებ ხოლმე და ისე მწარე წიწაკები წელს კია, ცოცხლი. კაი პაუზა გააკეთა ამ წიწაკებმა, რაღაც არ იყო, თუ არა ადრე იმდენი მქონდა. ბანკებში მშვებოდი ხო. მერე რო გაშრებოდა, გახმებოდა, ვაფქვევდი და ვნახავ. რა იყო კატა, ნუ ჩამეიღე იფარდა. კრუტუნ. რა უკრუტუნა? კატა რო კრუტუნობსო და მუცლიდან გამოსცემს ინხმას რაღაცნაირად რო კრუტუნობს, კაია თურმე მაგ დროს ხელი უნდა გადაუსვო, წნევას არეგულირებს. რაო გოგო. შენ მოკლედ შემოგვეჩვიე. ნარე სახლში კიდე არ დეიტიები. ესე ვერ დააქტიები შენ. თუ მე იქცევი კარგად ისწავლი ზრდილობა, შემოგიშუფ მე. დედიკოს არ უყვარს მოსაფარევლად კატა. არც ძაღლი ასე მოსაფერევლად არ უყვარს და ისე შორიდა. აი მე ჩვენ პატარაობიდან სულში ვიძრენდით ამებს, კატებს და ძაღლებს. ჰა? უყური ახლა უყური ამას. გოგო, რა გინდა, სად შემოწვე? რაო? ო. რაო, გოგო, რა? კაია ქანდაჯდომა? ახლა აღარ არის იცით სითბო, ფანჯარა რო გავაღებ, всё. აღარ არის. ლამაზი ვინ არ ჩემ დას მომწონს ასეთი ფერის კატები. მე დიდად არა, მეორენაირი მომწონს, მე მთლიანად ჭრელი რო. ესეთები ყავდა სულ. რიჟა ფერის. გოგო, გადი ახლა იქით, გადი. აი მე არ დამხოჭო, ადი იქედან. გადი. წადი. წადი გარეთ. ფანჯარა დამისვა რა იქ რომ გაწმენდილზე ვჯდება ცხვირს ადობს და გადი ახლა იქეთ. ოი დედა რა ვქნა. აი, თამაში დაიწყო დაწვა. მე ასე კრესლოში. რა იყო გოგანები ვრდი? ოჯახი იშოვე? თავშესაფარი. გოგო. ვაიმე თვითონ მეფერება ხალხო ვერ წარმოიდგენთ როგორ. ამდენ ხანს ხო არ მეკარებოდა, ეშინოდა. ახლა თვითონ მეყუდება. რა იყო დღეს რა სიყვარულის ბუშტი გაგიზგდა? გადი იქით. კაი, კაი. მომცილდი აქედან, ჩემი ხუდე. ახლა შენ მაკდი სახლში. კატა ამდენი წელია კატა არ მყოლია გადაჩვეული. დედა რას მეხუტებ? ახედე. შეხედეთ. ახედე რა დღეშია მისით მეფერება. რა გოგო რა იყო? სიყვარულის ბუშტი გაქვს. უკვე მოგვეჩვია ძალიან. თანაკბენა იცის ხანდახან, რა ვიცი, თავისებურად თამაშობს და მეშინია. ხელზე არ მიკბინოს. რო დამირჩება ეგ გასაკეთებელი. რა ქვია იმას? შრატი. შრატია თუ რა ქვია იმას. რა ვიცი მე რა. ვაიმე, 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 ვინ მეგლაშუნება ესე გაგიზებული ვინ არისო? სულელი, სულელი, ლაუ, ლაუ, ჩქნაფალა დაგარქვა, ლაუ, ვაიმე სიყვარული უნდა ამას საწოდავი. მიტოვებულია მოფერება არა. ენატრება, ნუ გეშინია, ნუ თან ეშინია. ნუ ხარ ველური მოშინაურდე. მოკლედ, ჩემი ის ვიდეო ერთი შენ დაგით. მოხედავ, სულ შენ გეფერები. ბევრს არ უყვარს კატა. მე სახლში არ დაიტოვებ შინ არაფრის დიდებით, მერე კარში გახვალ, არ მომაცხოვე შენი ბეწვები. მომცილდი აქედან. დედაო. დედა რა ჩახუტების თავია აქ. აი რა ყოფილა, აი რა ყოფილა, აი გოგო. აა, კაი, ახლა გეყოს, ყველაფერზე თამაშობს. სარეცხი მან კაცი შემყარო უნდა იქ. კაი მზიანია მიდია. გავრეცხო. წადი ახლა, წადი. წადი გარეთ. გარეთ გავიდეთ. კარგით, აბა გავედით ახლა გარეთ. რა გემშვიდობებით. ჩემი კატა გადირია ისე მეფერება ხალხო. გადარეულია. მეტი რო არ მომფერებია. წავედი ახლა თორე ეს არ მომცილდება, ამას გავსვამ გარეთ. ცოტა გარეთაც გავიაროთ. აბა მომავალ შეხვედრამდე ჩემო კარგებო, დროებით. მე კიდე გადავიღებ ვეცდები. მშვიდობისა ჩემო კარგებო. აი ჩვენი სახლის ბულგარულები. ესა აქეთან მწარე წიძაკები, ხა მწარე წიძაკა მინდა. აი უკვე წითლდება, შეხედეთ. აი მე მწვანედ რომელიც არის ის მინდა. ეს სხვა ბოსტანში ქონდა და დათესილი და იქით დამიკრიფა. აქეთო ხელი რო ეს არ მოკიდო. აი, მწარეები. ესეც ასე. ჩემი მწარე ბულგარული, აი ესეც ბულგარული. წავიდეთ აქეთ ყველა დავათვალიეროთ. ესენი უკვე ისე დასაკრეფია ნაწილი. რამდენჯერ უნდა გადუაროს წვიმამ გააფუჭებს მერე. აქეთაც ბულგარულები. უყურე, ესენი უფრო პატარებია ეს ბულგარული. აი. ზოგი წიწაკაურებია, ზოგი ბულგარული, აგერ კიდევ არც აქ კოკორი, იმიტომ იყო გაწვიმდა ხელა, ტამარა როგორც კი გამოიყო გაწვიმდა. რო გაიშლება მერე კიდე გაწვიმდება. აი. მე რამდენჯერ იშლება ეს თეთრი ვარდი. ტელეფონს არ ვაქანებ და კადრი მაინც აქეთ იქით დადის. რატო შვება ასე? დამკარგე ვარდი ახლა, სად მაქვს? აგერ. წვანილებიც დაგვიმატეს. მე პარკი, მწვანე პიმპილი ვნახე რა თმინა ამდენი. აა ნახე აგერ ამხელაა კიდე ბულგარული. პატარები ხო ესხა? მაგრამ ვერ წითლდება, იმიტომ რომ დაგვიანებული აქვს. აგერ ამხელა ყოფილა კიდე. აა წეღან პატარები ვნახე და. ნოემბერია და ვეღარ წითლდება და ჩვეულებრივ წიწაკა იმაშვება. მაგრამ კუხეთს რო გაქვს კაია. ძალიან გემრიელი გამოდის ამიდან საჭმელი. პატარები ასხია კარგად. აი. ეს. ლოქს კი ასხია ბლომ. აი, შეხედეთ. არ გაქვს, არ გაქვო, აბა რა არ მაქვს. ამდენი ახლა ვის ექნება ამ დროზე? აი მალინა. ეს არის ბევრჯერ იმაშვება. ეს მალინა, მაგრამ ცოტა ძირიღა მაქვს გახმა გაფუშტა. კაი ჯიშისაა, ეს ზამთარშიც რო იმაშვება, გამოისხამს ხოლმე. იქი წვიმებმა გამიფუჭა, კიდე ასხი. ტელეფონი არ გამივარდეს ხელიდან. მე რა კაი სუნი აქვს. ჩემი ხელზე ვერ ვუკავშირებ ტელეფონს. ეს ახლებია და ის წვიმამ გააფუჭა. რაიმე უგემრიელესია. ამ დროზე სხვა რამეს არა აქვს გემო ხოლმე. პომიდორს აღარ აქვს უკვე გემო მაგალითად, კიკლის. მალინა უგემრიელესია. აი. მწვანილები. იქით კიდე დათესილები. ეგ კიდე მწვანილები გვაქვს, რა არ გვაქვს. ახლა ყველაფერი არ იქნება ყოველთვის. თავისი დრო აქვს ყველაფერს. ხან არის და ხან არ არის. ეს ძალიან ცნობის მოყვარე ხალხი როა და ეგ კიდე დასახვეტია, სულ ქარია ხოლმე. ფეხები დასაწვავი მაქვს..